Follow people. ეს ზოლი გავთიბეთ. აი ეს აქ დიდი მოლიც გავთიბეთ. უბრალოდ აქ დაგვიანდა, ძალიან გათიბვა რა, გვიან დაგვირეკეს და დაგვიანდა გათიბვა და იმიტომ ჩანს ყვითლები, რა ცოტა ჩახურებულია ბალახი, რაც მალმალე და ხშირად გაითიბება ბალახი, ხო? ნუ უნდა გაითიბოს 5 სანტიმეტრზე და როგორც ავა სიტყვაზე 8 სანტიმეტრზე ეგრევე გაითიბოს. 5-ზე 8-ზე ავა, 5-ზე გაითიბოს და უფრო კარგი მოლე იქნება და არასდროს არ გამოჩნდება ესეთი ყვითლები, ეს ხელი ჩახურებულებია რა. თან ზედმეტი ნალექიც არის ხა, მოკლედ მაისში ძალიან ბევრი ნალექი მოვიდა და მაგიტომაც.